ცოდვის ქმნით ეშმაკს ჩვენზე უფლებას ვანიჭებთ. დღეს მრავალი ეშმაკეული საქმე არსებობს. ეშმაკი არც თუ სახომაროდ გათამამდა, რადგან თანამედროვე ადამიანებმა მას დიდი უფლებები მიანიჭეს. ადამიანები საშინელ ეშმაკეულ ქმედებებში არიან დანთქმულნი. ერთმა კაცმა მეტად სწორედ ახსნა ეს. ადრე ეშმაკი ადამიანების ცდუნებით იყო დაკავებული. ახლა კი ასე აღარ არის. მას ხალხი თავის გზაზე გადაჰყავს და გზას ულოცავს. აბა, წარმატებას გისურვებ. ადამიანები კი ამ გზაზე თავისით მიეხეტებიან. ეს საშინელებაა. აბა შეხედეთ. ღადარინელთა ქვეყანაში ეშმაკებმა ქრისტეს კითხეს, აძლევდა თუ არა ნებას რომ ღორებში შესულიყვნენ. ქრისტემ მისცა მათ ამის ნება. რათა ებრაელები დაესაჯა, მათ ხომ სჯული ღორის ხორცის ჭამას უკრძალავთ. ერთმა მირჩია რომ ღირსი არსენი კაბადოკიელის ცხოვრების ფრანგული თარგმანიდან ამომეღო ის ეპიზოდი, სადაც ეშმაკეულებზია ლაპარაკი. ევროპელები ამას ვერ გაიგებენ, მათ არ სწამთ რომ ეშმაკი არსებობს, მითხრა მან. ხედავთ, ისინი ყველაფერს ფსიქოლოგიურად ხსნიან. სახარების ეშმაკეულები რომ ფსიქიატრების ხელში მოხვედრილიყვნენ, მათ მკურნალობას ისინი ელექტროშოკით დაიწყებდნენ. ქრისტემ ეშმაკს ბოროტების აღსრულება აუკრძალა. ის მხოლოდ იმ შემთხვევაში შეძლებს ბოროტების ჩადენას, თუ ადამიანი მისცემს მას ამის ნებას. როცა კაცი ეკლესიის საიდუმლოებებში არ მონაწილეობს, ბოროტს აძლევს ამ უფლებებს და ეშმაკეულის ზემოქმედების ქვეშ ექცევა. ბილსიტყვაობა, სიჯიუტე, თვითნებობა, ურჩობა, უსირცხვილობა. ყველა ეს ეშმაკის განმასხვავებელი ნიშნებია. ადამიანი იმდენად ხდება მისაწვდომი ბოროტებისათვის, რამდენადაც ამ ზემოთ ჩამოთვლილ თვისებებს ფლობს. ერთი მხრივ, როცა კაცის სული განიწმინდება, მასში სული წმინდა იმკვიდრებს და ადამიანი მადლით აღმოივსება. თუ კი პიროვნება საკუთარ თავს მომაკვდინებელი ცოდვებით შებღალავს, მასში არაწმინდა სული ჩასახლდება, ხოლო თუ ის ცოდვები, რომლითაც იგი საკუთარ სულს აბინძურებს, მომაკვდინებელი არ არის, მაშინ იგი ბოროტის სულის ზემოქმედებას გარედან განიცდის. საუბედუროდ ჩვენს დროში ადამიანებს არ სურთ მოიკვეთონ ვნებები, საკუთარი თვითნებობა. ისინი სხვების რჩევებს არ იღებენ. ამის შემდეგ ისინი უსირცხვილო ლაპარაკს იწყებენ და ღვთის მადლს განიშორებენ. ბოლოს ადამიანი სადაც არ უნდა იყოს, იგი ვეღარაფერში წარმატებას ვერ აღწევს, რადგან იგი ეშმაკეული ზემოქმედების ქვეშ იმყოფება. ადამიანი საკუთარ თავს აღარ ეკუთვნის, რადგან გარედან მას ეშმაკი მართავს. ეშმაკი მასში კი არ არის, ღმერთმა დაიფაროს, მაგრამ მას გარედანაც შეუძლია მართოს იგი. ღვთის მადლს განშორებული ადამიანი ეშმაკზე უარესია, რადგან ეშმაკი ყველაფერს თვითონ კი არ აკეთებს, არამედ ბოროტებისკენ უბიძგებს ადამიანებს. მაგალითად, ის თვითონ არ აღასრულებს ბოროტმოქმედებას, მაგრამ ადამიანებს კი აქეზებს ამისკენ და ამის გამო ადამიანები ეშმაკეულნი ხდებიან. აღსარება ეშმაკს ადამიანებზე ზეგავლენას ართმევს. ადამიანები უკიდურეს შემთხვევაში მოძღვართა რომ დადიოდნენ და აღსარებას ამბობდნენ, ეშმაკეული ზემოქმედება განქარდებოდა და ისინი ფიქრს კვლავ შეძლებდნენ. ახლა ხომ ბოროტის გავლენით მათ ტვინებს აზროვნებაც აღარ შეუძლიათ. სინანული, აღსარება, ეშმაკს ადამიანებზე გავლენას უკარგავს. ცოტა ხნის წინ წმინდა მთაზე ერთი ჯადოქარი მოვიდა. რაღაც მოჯადოებული პალუებითა და ბადეებით მან ერთ ადგილს მთლიანად დაფარა ჩემი სენაკისკენ მიმავალი გზა. აქეთ რომ გაევლო ისეთ ადამიანს, ვისაც ცოდვები მონანიებული არ ჰქონდა, აუცილებლად დაშავდებოდა. ოღონდ ისე, რომ მას ამის მიზეზი არ ოცოდინებოდა. როცა გზაზე ეს ჯადოქრული ბადე დავინახე, ჯვარი გადავისახე და მათ შორის შევაბიჯე. ყველაფერი დაირღვა. შემდეგ სენაკში თვითონ ჯადოქარი მივიდა, მან ბოროტის ზრახვები აღიარა და თავისი წიგნები დაწვა. ეშმაკს არანაირი ძალა არ აქვს მორწმუნე ადამიანზე, რომელიც ეკლესიაში დადის, ცოდვებს აღიარებს და ეზიარება. ასეთებს იგი მხოლოდ უკბილო ძაღლივით უღებს. მეორე მხრივ, მას დიდი გავლენა აქვს ურწმუნო ადამიანზე, რომელიც მას საკუთარ თავზე უფლებას მიანიჭებს. ბოროტს ასეთი ადამიანის დაგლეჯაც კი შეუძლია. ასეთ შემთხვევაში მას კბილები აქვს და საბრალოს მათი საშუალებით აწამებს. ეშმაკს იმდენი ძალა უფლება აქვს სულებზე, რამდენადაც ნებას მისცემენ. როდესაც სულიერად გაწონასწორებული ადამიანი გარდაიცვლება,
მისი სულის ცადახსვლა ჩქარ მატარებელს მიაგავს. მყეფარი ქოფაკები მისდევენ ვაგონს, მყეფით იხრჩობიან, ცდილობენ წინ გადაუსწრონ, მატარებელი კი მიჰქრის და მიჰქრის და მყეფარებს არაფრად აგდებს. თუ ისეთი ვინმე კვდება, ვისი სულიერი მდგომარეობაც სასურველია უკეთესი ყოფილიყო, მისი სული თითქოს ჯახირით მიმავალ მატარებელში იმყოფება. მას სწრაფი სვლა არ შეუძლია, რადგან გაუმართავი ბორბლები აქვს, ძაღლები ღია კარში ხტებიან და კბენენ ადამიანებს. იმ შემთხვევაში, თუ ეშმაკმა ადამიანზე დიდი ძალაუფლება მოიპოვა, საჭიროა იპოვონ ამის მიზეზი, რათა ეს უფლებები წაერთვას მას. სხვაგვარად, სხვებმა რაც არ უნდა ბევრი ილოცონ მისთვის, მტერი არ დატოვებს მას, ბროტი ტანჯავს ადამიანს. ღვთელი კითხულობს და კითხულობს განსხმის ლოცვას. საბოლოოდ კი საბრალო უფრო ცუდად ხდება, რადგან ეშმაკი ადრინდელზე მეტად ესხმის თავს. ადამიანმა უნდა შეინანოს, აღსარება თქვას, ჩამოართვას ეშმაკს ის უფლებები, რომელიც თვითონ მიანიჭა, მხოლოდ ამის შემდეგ დატოვებს ბოროტი. წინააღმდეგ შემთხვევაში კი ტანჯვა არ ასწდება. მთელი დღე, 2 დღე ან 2 თვის წლების განმავლობაშიც კი უკითხონ განსხმის ლოცვები, ეშმაკს უფლება აქვს იმ საბრალოზე და არსად წავა. ღვთის წმინდა ქმნილებას ეშმაკი არ ეკარება. ადამიანი, რომელიც ვნებებს ემონება, ეშმაკს საკუთარ თავზე ძალაუფლებას ანიჭებს. მთელი შენი ვნებები სახეში მიახალე ეშმაკს. ეს უნდა ღმერთსაც. ეს თვით შენს პირად ინტერესებშია. ანუ მრისხანება, სიჯიუტე და მისი მსგავსი ვნებები მტრის წინააღმდეგ მიმართე. ანუ სხვაგვარად რომ თქვათ, შენი ვნებები მას მიჰყიდე. აღებული თანხით კი რიყის ქვა იყიდე და დაუშინე ეშმაკს, რომ შენთან მოახლოებაც კი ვერ გაბედოს. ჩვეულებრივ ჩვენ, ადამიანები, უყურადღებობით ან ამპარტავნული აზრებით თვითონვე ვაძლევთ მტერს იმის ნებას, რომ ბოროტება შეგვამთხვიოს. მას შეუძლია ერთი უბრალო აზრი, ან სიტყვაც კი გამოიყენოს. მახსოვს იყო ერთი ძალიან მეგობრული ოჯახი. ერთხელ ქმარმა ცოლს ხუმრობით უთხრა: არა, უნდა გაგეყარო. ცოლმა ხუმრობითმა მიუგო: შენ კი არა, მე უნდა გაგცილდე. ისე ამბობდნენ ყოველგვარი აზრის გარეშე, მაგრამ იქამდე მივიდნენ, რომ ეშმაკმა ისარგებლა. მან მცირე უთანხმოება წარმოშვა და ისინი უკვე სერიოზულად იყვნენ მზად გაყრისათვის. არც ბავშვები ახსოვდათ და არც სხვა რაიმე. საბედნიეროდ გამოჩნდა ერთი სასულიერო პირი. ესაუბრა მათ: რა შრებითო უთხრა, გაყრა ამ სისულელის გამო როგორ შეიძლებაო? თუ ადამიანი საღვთო მცნებებისაგან გადაიხრება, მას ვნებები ებრძვიან და თუ ადამიანმა ვნებებს მასთან ბრძოლის საშუალება მისცა, უკვე ეშმაკი საჭიროც აღარ არის. ბოროტ სულთა შორისაც ხომ არსებობს სპეციალიზაცია. ისინი უკაკუნებენ ადამიანს, არკვევენ, სად სტკივა, ცდილობენ დახმარება აღმოუჩინონ და ამგვარად ძლიონ მას. ყურადღებით უნდა ვიყოთ, დავხუროთ კარი და ფანჯარა, ანუ ჩვენი გრძნობები. ბოროტისათვის მცირე ნაპრალიც კი არ უნდა დავტოვოთ ღია. საშუალება არ უნდა მივცეთ მათი საშუალებით შიგნით შემოაღწიოს. ეს ნაპრალები და ბზარებია ჩვენი სუსტი წერტილები. სულ მცირე შემოსაძრომითაც კი შემოაღწევს მტერი ჩვენში და რაიმეს გვავნებს. ეშმაკი იმ ადამიანში შედის, რომლის გულიც დაბინძურებულია. ღვთის წმინდა ქმნილებას ბოროტი ვერ მიუახლოვდება. თუ ადამიანის გული ჭუჭყისაგან განიწმინდება, ეშმაკი გარბის და კვლავ მოდის ქრისტე. როგორც ღორი, თუ ტალახს ვერ მიაგნო, იღრუტუნებს და წავა. ასევე ეშმაკიც ვერ მიეკარება უწმინდურებისაგან თავისუფალ გულს. რა დარჩენია მას წმინდა და მდაბალ გულში. ამგვარად, თუ ვნახავთ, რომ ჩვენი გული მტრის სადგომად, ქათმის ფეხებიან ქოხად იქცა, ის სასწრაფოდ უნდა დავანგრიოთ, რათა დაგვტოვოს ბოროტმა მობინადრემ, ეშმაკმა. რადგან თუ ცოდვა დიდი ხნის განმავლობაში ცხოვრობს კაცში, ბოროტი მასზე უდიდეს უფლებებს მოიპოვებს ხოლმე. ღვთისკენ მოქცევისას ადამიანი მისგან იღებს ძალას, განათლებასა და ნუგეშს, რომელიც გზის დასაწყისისათვის აუცილებელია. მაგრამ როგორც კი ადამიანის სულიერ ბრძოლას შეუდგება, მტერი მის წინააღმდეგ სასტიკ ომს აცხადებს. აი მაშინ კი აუცილებელია ცოტაოდენი თავშეკავების გამოჩენა, სხვაგვარად როგორ აღმოფხრი ვნებებს. როგორ აღესრულება განძარცვა ძველი კაცისა, როგორ დაგვტოვებს ამ პარტავნება. მაგრამ როდესაც კაცი მიხვდება, რომ თავად საკუთარი ძალით აღრაფერი შეუძლია, ის სიმდაბლით და მორჩილებით ითხოვს ღვთის მადლს და მასთან მოდის სიმდაბლე და მორჩილება.
იგივე ხდება, როცა ადამიანს სურს მავნე ჩვევები მოიშოროს, მაგალითად თამბაქოს წევა, ნარკოტიკები, ლოთობა. თავდაპირველად ის სიხარულს გრძნობს და ტოვებს ამ ჩვევას. შემდეგ ხედავს, როგორ ეწევიან, ლოთობენ, ნარკოტიკებით სარგებლობენ სხვები და ძლიერი ბრძოლა ეწყება. თუ ადამიანი ამ ბრძოლაში გაიმარჯვებს, მაშინ უკვე მისთვის ძნელი აღარ არის ამ ვნებაზე თქვას უარი, ზურგი აქციოს მას. საჭიროა ცოტაოდენი ღვაწლიც, ბრძოლაც, მაცდური თავის საქმის აკეთებს. ჩვენ რა არ ვაკეთებთ ჩვენსას? დიდება მაღალთაში ნომერცა
Cmida